Eurosaptus monitoringis jgupis sakutar dasqvashi ekheba aseve deoligarkizatsiis proektsats mati shephasebit im dros rodesats tanamoksanobleba magali shephaseba mises khelisuflebis mzaobas ebrzolon gadaqarebebul gavlenas ekonomikur politikur da sazugadoebrivi tskhovrebashi mat aseve sheshpoteba gamotkves rom rogorc venetsiis komisiis dasqvashi akhasgasmuli egretsodebuli pironuli midgombis rats am kanons moaqs adamianis uflebata europul konventsiastan shesabamisobashi moqvana rtuli ikneba mativi shephasebit tanamoksanoblebis shekhedulebit politikuri gare უკიდურესი პოლარიზაციის პირობებში და იმ კითხვების გათვალისწინებით, რომლებიც არსებობს იუსტიციის უმაღლესი საბჭოსთან დაკავშირებით, ამ კანონის პიროვნულმა მიდგომამ შესაძლოა ის დაუცველი გახადოს პოლიტიკური მიზნით ბოროტად გამოყენებისთვის, რაც ეწინააღმდეგება ამ კანონის გაცხადებულ მიზანს. თანამოხსენებლები რეკომენდაციით გამოდიან, რომ ხელისუფლებამ უარი თქვა პიროვნულ მიდგომაზე ამ კანონპროექტში და მხარი დაუჭიროს არსებული მექანიზმების გაძლიერებას, ეგრეთ წოდებულ სისტემურ მიდგომას. Venețiș comisiem guitra ro es arșe sabameba im hedvas rațaus eurogavșirs ramotxovnasats esini gueqaneben rodesats oligarkhi de oligarkizatsiaze saubroben amiton vambobt chven ro am kanonis chveni mkharedaqera tskhadi arekneba da metits am kanonis migeba venețiș comisiis dasqnis miuxedavat იქნება ჩათვლილი ჩვენი მხრიდან როგორც საბოტაჟი ევროკავშირის მოთხოვნების შესრულების. ეს არის აბსურდი თავისთავად, იმიტომ რომ თოგვინდა აი ამას ვიძახდი სულ სიტყვას წვიდა იგივე თქო ვენეციის კომისია. შემდეგ ევროსაბჭომაც რომ სისტემური რეფორმა საჭირო და სასამართლოა საჭირო რომ თავისუფალი იყოს და მაშინ ეშველება ოლიგარქიზაციას. რომ გონი სწორი რჩევა რომ თავი დავანებოთ ამ კანონს და შევეშვათ. Არ გჭირდება ეს კანონი, ჩვენ პრობლემაც გვაქვს იმას არ ქვია ოლიგარქიზაცია. იმას ქვია ერთპიროვნული მართველობის პრობლემა, რომელიც სულ ქონდა და ცხადია რო ევროპულ ღირებულებებს ეწინააღმდეგება ეს და გთხოვენ ამის გამოსწორებას. უბრალოდ ყველაფერს თავის სახელი უნდა დავარქვათ. ჩვენ მივიღეთ ცნობა ესე იგი რომ პრინციპების დონეზე მოწონებულია ვენეციის კომისიის მხრიდან. ეხლა არის გარკვეული კონსულტაციები, როდესაც კომიტეტზე მეორე მოსმენით მივიღებთ, ამ შემთხვევაში შეიძლება ისევ გავაგზავნოთ ვენეციის კომისიაში იმისათვის რომ კიდევ ერთხელ დაწმუნდეს ყველა, რომ ჩვენ თანამშრომლობთ ევროკომისიასთან, ასევე თანამშრომლობთ ვენეციის კომისიასთან. ვენეციის კომისიამ წარმოადგინა საკუთარი რეკომენდაციები. ეს რეკომენდაციები იქნება გაზიარებული და შესაბამისად ეს კანონი იქნება მიღებული სწორედ ამ რეკომენდაციების შედეგად. ამიტომ ამ შემთხვევაში თუ ვთქვათ ევროსაბჭოს მონიტორების მოსაზრება არ ემთხვევა ევროკავშირის რეკომენდაციას, ეს უკვე არ არის ასე ვთქვათ ჩვენი სამშელო საკითხი, იმიტომ რომ ჩვენც თავი ამოცანა ეხლა არის რომ 12 რეკომენდაცია შევასრულოთ. თუ იქით მიდის ეს ყველაფერი რომ ევროკომისიამ უნდა გვითხრას რომ ხომ არ გადავხედოთ ჩვენივე გადაწყვეტილებას რომ საქართველოში ოლიგარქიის პრობლემა არ დგას და ეს საკითხი დარეგულირებას არ საჭიროებს და თუ ისინი ასეთ გადაწყვეტილებას მიიღებენ ჩვენ რა თქმა უნდა არ მივიღებთ არც ერთ კანონს ამ საკითხთან დაკავშირებით. ამიტომ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მომხსენებლები ვერ ჩაანაცვლებენ ევროკომისიის გადაწყვეტილებას.